რეგულირების სააგენტო მაფთიაქების შეამოწმა და ურეცებოდ ნარკოტიკულ საშუალებათა ნუსხაში შესული წამლების სამჯერ გაყიდვის გამო ერთ-ერთს ლიცენზია გაუქმა. თუმცა მაფთიაქმა მუშაობა ცოტახანში სხვა სახელწოდებით განაგრძო. ჩვენ მით დავინტერესდით, რა მდგომარეობა ამხრივ თბილისში და ახერხებს თუ არა სახელმწიფო რეგულაციებით საფთიაქო ნარკომანიასთან ბრძოლას. Petrizis 6 numărში მდებარე Ninpharma Plus რეგულირების სააგენტომ ავტორიზებული აფთიაქის ნებართვა გაუქმა. Მიზეზი 1 წლის განმავლობაში სამჯერ სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული პრეპარატების რეცეპტის გარეშე გაყიდვა. თუმცა აფთიაქმა ლიცენზიის გაუქმების დღესვე მუშაობა სხვა სახელწოდებით განაახლა. Ninpharma, რომელზეც ფსიქოტროპული იყო გახსნილი, იმაზე ყველაფერი გასწორებულია. Ანუ ჩახურეულია ყველაფერი. Ახალი ჩვეულებრივი აფთიაქის, თუნდაც იგივე ფირმა დარჩენილიყო, ჩვეულებრივი მედიკამენტების გაყიდვას ამაზე არავინ არ გზავს. Ninpharma Plus-ი ერთადერთი აღმოჩნდა ქვეყნის მასშტაბით, ვისაც ნებართვა ჩამოართვეს, თუმცა დარღვევები რეგულირების სააგენტომ ქვეყნის მასშტაბით სულ 22 აფთიაქში აღმოაჩინა. Ირკვევა, რომ 1 იანვრიდან 15 მარტამდე აფთიაქებმა 5 მილიონზე მეტი მედიკამენტი რეცეპტის გარეშე გასცეს. აქედან 1.900.000 ნარკოტიკული საშუალებების ნუსხაში შესული კოდეინის შემცველი პრეპარატია. Sul 1 ianuarie-დან 15 აპრილამდე პერიოდში შედგენილი არის 63 ადმინისტრაციული სამართალდამცავი დარღვევის საქმე და სახელის ოდენობამ შეადგინა 325.600 ლარი. აქედან დაახლოებით 65-70%-ზე სააგენტოში უკვე წარმოდგენილია მოსამართლეების ბრძანებები სამართალდამცავი დარღვევის შესახებ, ხოლო დანარჩენი საქმეები წარმოების პროცესში არის. ტევესამი დღეს თბილისში რამდენიმე აფთიაქში იმყოფებოდა, თუმცა დაწესებულებებში სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული ბარებული წამლების ურეცეპტოდ გაყიდვას უარყოფენ. ნარკოლოგი გელა ლეჟავა სახელმწიფოს დაწესებულ რეგულაციებს იწონებს და ფიქრობს, რომ ფსიქოტროპული მედიკამენტების რეცეპტით გაყიდვა სააფთიაქო ნარკომანის აღმოფხვას ხელს შეუწყობს. წამალი უნდა მოხდეს იმ პირთან, რომელსაც ეს წამალი ჭირდება. მაგრამ რეცეპტების სისტემის შემოღებამ ცხადია ვერ შეცვლის კანონმორჩილების საკითხს სააფთიაქო სისტემაში. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ კანონის დაუმორჩილებლობა, რაც გამოწვეულია პირადი მოგების მიზნით. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დიმიტრი ხუნდაძე ამბობს, რომ მათთვის, ვინც წამლის გაცემის წესებს დაარღვევენ, სპეციალური საჯარიმო სანქციები დაწესდება. სწორედ ის ნიჭიერება, რომელიც არის ხიფათის შემცველი, ანუ გამოიყენება ნარკოტიკული საშუალების დამზადებისათვის და ნარკოტიკული ცხობისათვის, პირველ რიგში ეს პრეპარატები დავაქვემდებარებთ რეცეპტის გაცემის წესს და გავამკაცოთ რეგულაციები. რეგულირების სააგენტომ სამთვიანი მოკვლევის შედეგად დაადგინა, რომ სპეციალური რეცეპტის ფორმაურის გარეშე აფთიაქებიდან გაცემულია გენერიული დასახელების ფარმაცევტული პროდუქტიც. შემოწმების შედეგად სააგენტომ 28000-ზე მეტი ვადაგასული პრეპარატი ამოიღო.